ერთობლივი ძალისხმევით ისტორიას ჩავაბაროთ ცოფი. საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ესტაფონის მუნიციპალური ცენტრი ცოფის მსოფლიო დღეს მასშტაბური საინფორმაციო სემინარის ორგანიზებას გეგმავს. ჯანდაცვის ცენტრმა სპეციალური საინფორმაციო ბუკლეტები მოამზადა. შერჩეულია შესაბამისი რისკჯგუფები, რომლებიც სრულყოფილ ინფორმაციას მიიღებენ აღნიშნულ დაავადებაზე. Seminari 28 სექტემბერს მუნიციპალიტეტის გამგეობის საქმეთა დარბაზში მოეწყობა. დასწრება მსურველთათვის თავისუფალია. Დღეს არის უნიკალური კამპანია, რომელიც აერთიანებს ათასობით ადამიანს მსოფლიოში, რათა მათ განამტკიცონ გზავნილი, რომ ცოფი არის თავიდან აცილებადი და ეს დაავადების თავიდან აცილება მხოლოდ დროული და სწორად ჩატარებული ანტირაბიული ვაქცინაციის შედეგად არის შესაძლებელი. ჩვენ ახლა გათვლილი ვყავს ძირითადად სამიზნე კონტინენტი და 15 წლამდე ასაკის ბავშვები, ვინაიდან ბავშვებს ყველაზე მეტად აქვთ შეხება კონტაქტი ცხოველებთან და მეტად უფრო მეტად აქვთ მათ ნაკვენებიდან აკაწრების სახისა და თავის არეში, რაც ცოფის უმაღლეს რისკს შეიცავს. შესაძლებელია ბავშვებმა დაუმალო მშობლებს ან არ უთხრან საერთოდ არ უთხრან მშობლებს ნაკვენის ან აკაწრის შემთხვევის შესახებ, რითაც მათ საკუთარი თავის საფრთხეში ჩააგდონ. ამიტომ ჩვენს მიერ დაგეგმილი ღონისძიების მიზანი იქნება, რომ კიდევ ერთხელ შევახსენოთ საზოგადოებას და მოსახლეობას ამ საშიში დაავადების შესახებ. ჯანდაცვის ცენტრს ცოფის წინააღმდეგ მიმართული კამპანია შემთხვევით არ დაუგეგმავს. სტატისტიკური მონაცემებით 2008-2010 წლებში საგრძნობლად გაიზარდა მაჩვენებელი 15 წლამდე ასაკის მოზარდებში. მთავარი მესიჯი ჩვენი ცენტრის იქნება ერთობლივი ძალისხმევით ისტორიას ჩავაბაროთ ცოფი. Ratom შეირჩა მაინდამაინც ეს თემა. Ჩვენ გავაკეთეთ ბოლო სტატისტიკური მონაცემები 2008 წლიდან 2010 წლის ჩათვლით. ზესტაფონის მუნიციპალიტეტში რამდენმა ადამიანმა მიმართა ანტირაბიულ კაბინეტს დახმარების მიზნით, ჩატარებოდა ანტირაბიული ვაქცინაცია. სტატისტიკით აღმოჩნდა, რომ გაზრდილია მნიშვნელოვნად მაჩვენებელი. აქ საფიქრებელია ისიც, რომ შეიძლება არ იყოს ზუსტად მოწოდებული სტატისტიკური მონაცემები 3 წლის წინ. ახლა მკაცრად კონტროლდება ყველა შემთხვევა და ფიქსირდება. ერთი მიზეზი შეიძლება ეს იყოს და მეორე მიზეზი ის იყოს, რომ გაიზარდა დაკბენელების რაოდენობაც და დამკბენი კონტინგენტიც და ამიტომ ჩვენ ჩავთვალეთ საჭიროდ, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტი იმის გამო, რომ ჩვენ ამ საკითხს გამოვეხმიანოთ, რაც თავარია ვასწავლოთ 15 წლამდე მოზარდებს, მშობლებს, როგორ მიაქციონ ყურადღება. აღმოჩნდა, რომ დაკბენელების 80% არის საკუთარი ძაღლით და კატით დაკბენელების რაოდენობა, ამიტომ ჩვენი ერთ-ერთი მთავარი გზავნილიც ის იქნება, როგორ უნდა მოიქცენ სახლის პირობებში, სად მიიღონ პირველადი სამედიცინო დახმარება, როგორ იქნება პროფილაქტიკა და როგორ დავიცვათ თავი ამ ბერაკი დაავადებიდან. ცხოვრების ჯანსაღი წესის ცხოვრების ფარგლებში ჯანდაცვის მუნიციპალური ცენტრი მასშტაბური სასწავლო საინფორმაციო სემინარს უკვე მესამედ ახორციელებს. პირველი ლექცია ცენტრმა მალარიის მსოფლიო დღეს, ხოლო მეორე ლექცია მათ მოზარდსა და თამბაქოს ურთიერთობაზე მოამზადეს. Solidური პრიზები და 2011 წლის საუკეთესო ფოტო ხელოვანის ტიტული. ზესტაფონის მუნიციპალიტეტის გამგეობა მოყვარულ ფოტოგრაფებს კონკურსში მონაწილეობის მისაღებად ეპატიჟება. 18-დან 35 წლამდე ასაკის მსურველებს შესაძლებლობა ეძლევათ ნებისმიერი ჟანრის ფოტო წარადგინონ კონკურსზე. მათ ნამუშევრებს კომპეტენტური ჟიური შეაფასებს. გამოვლინდებიან პირველ, მეორე და მესამე ადგილზე გასული მონაწილეები. კონკურსში მონაწილეობის მიღების მსურველებმა ფოტოები მუნიციპალიტეტის გამგეობაში მიმდინარე წლის 1 ოქტომბრამდე უნდა წარადგინონ. ზესტაფონის მუნიციპალიტეტის გამგეობას, კერძოდ განათლების, კულტურის, სპორტის, ახალგაზრდობის საქმეთა სამსახურს გამოცხადებული აქვს კონკურსი მოყვარული ფოტოხელოვნების საუკეთესო ნამუშევრების გამოსავლენად. საუკეთესო ნამუშევრების განაცხადის და ნამუშევრების წარმოდგენის ბოლო ვადაა მიმდინარე წლის 1 ოქტომბერი. ეს ვადა უკვე იწურება. მე ყველას მინდა მოუწოდო, რომ მიიღოს ამ კონკურსში მონაწილეობა. შეუძლიათ ნებისმიერი ჟანრის, ნებისმიერი თემის ნამუშევარი წარმოადგინონ ფოტოსურათი ზომით არანაკლებ 15-20-ზე. ამ ფოტოკონკურსის შედეგებს შეაჯამებს კომპეტენტური ჟიური და გაცემული იქნება საკმაოდ სერიოზული პრიზები. პირველ ადგილზე გამარჯვებული მიიღებს ციფრულ ფოტოაპარატს,
მეორე ადგილზე გამარჯვებული მიიღებს მობილურ ტელეფონს, მესამე ადგილზე გასული მიიღებს საკმაოდ კარგ ხარისხიან ფოტო ალბომს. Კონკურსში გამარჯვებულებს და არამარტო მათ მონაწილეობის მიღება ქალაქ ქუთაისის რეგიონალურ კონკურსზე შეუძლიათ მიიღონ. გამოვლინდებიან როგორც პირველ, მეორე და მესამე ადგილზე გასული მონაწილეები, ასევე გამოვლინდება მაყურებლის სიმპათიაც. ქუთაისის სამხარეო სამმართველო ატარებს რეგიონალურ ფოტო კონკურსს, სადაც ნამუშევრების მიღების ბოლოა და 12 ოქტომბერი. ამიტომ იქაც დაწესებულია სერიოზული პრიზები, ფულადი ჯილდოები, პირველ ადგილზე გასული 500 ლარს იღებს, მეორე ადგილზე გასული 400, მესამე ადგილზე გასული 300 და ერთი პრიზია დაწესებული მაყურებლის სიმპათიის სახელით. ამიტომ ამ ჩვენ კონკურსში მონაწილეებს კარგი შანსი ექნებათ, რომ ამ კონკურსში მონაწილეობა გამოიყენონ შემდგომ რეგიონულ კონკურსში მონაწილეობისათვის და აქ მიღებული გამოცდილება და აქ გამოვლენილი გამარჯვებული ნამუშევრები გააგზავნონ სამხარეო კონკურსში. ფოტოკონკურსი 2011 მიმდინარე წელს უკვე მეორედ ტარდება. პირველად ის მუნიციპალიტეტში 2008 წლის ივნისის თვეში ჩატარდა.